თბილისის საკრებულოს ფრაქცია თავისუფლების წევრები მუნიციპალურ საწარმოებში არსებული სამეთვალყურეო საბჭოების გაუქმებას ითხოვენ. ფრაქციის ხელმძღვანელის ირაკლი ხიშიაშვილის განცხადებით, საბჭოს შენახვა თბილისის ბიუჯეტს 1,000,000 ლარი უჯდება და უმჯობესია ეს თანხა თბილისის საბავშვო ბაღებში ცენტრალური გათბობის დამონტაჟებას მოხმარდეს. ხიშიაშვილის განცხადებით, აღნიშნული პრობლემები საკრებულოს ინტერფრაქციული ჯგუფის შეხვედრებმაც გამოკვეთა. თბილისის მთავრობის 2012 წლის 23 დეკემბრის დადგენილებით 4 მუნიციპალურ საწარმოში ნაციონალური მოძრაობის 44 ყოფილი წევრი დასაქმდა. ფრაქცია თავისუფლების წევრებმა თბილისის მერს სამეთვალყურეო საბჭოს გაუქმების მოთხოვნით 96 საბავშვო ბაღის ეზოდან მიმართეს. ესეთი უსაქმრო სამსახური ამ ქალაქში არ არსებობს და კიდევ ერთიც მინდა ვთქვა, რომ ქალაქ თბილისის მერი ვერ გახდა თბილისის მერი, ის დარჩენ აცმოძრაობის მერად და კიდევ თავშესაფრად უნდა აქციოს და გააგრძელოს, რომ თავშესაფარი იყოს მხოლოდ და მხოლოდ აცმოძრაობის ყოფილი მაღალჩინოსნებისთვის. მიმართავთ ქალაქ თბილისის მერს და მინდა შევახსენო მას ამის შესახებ, რომ ის 1,000,000 რომელიც იხარჯება აი ამ სამეთვალყურეო საბჭოებში ვითომ და დასაქმებული პერსონებისთვის, სრულებით საკმარისი იქნებოდა ამ წელიწადში 60-დან 70-ამდე საბავშვო ბაღის ცენტრალური გათბობით აღჭურისათვის.